მოგესალმებით. საქართველოს პირველ არხზე წარმოგიდგენთ ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტს ციგნების თარო. მე ამ შოუს წამყვანი ალექსანდრე ლორთიფანიძე ვარ და დღეს ციგნების თაროს მე-12 სასკოლო სეზონის მე-16 ფინალში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან თბილისის 123 საჯარო სკოლა და ქუთაისის 21 საჯარო სკოლა. აბა როგორ ხართ მეგობრებო? Შესანიშნავად და კარგად, რა კარგი პასუხები. მეც არამიშავს. არამიშავს. მოლოდინი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ძალიან კარგი თამაში იქნება და ამიტომ მეც კარგ განწყობაზე ვარ. თქვენც ასე ფიქრობთ? კარგ თამაშს აჩვენებთ? წინვალია. მე დამატებით, თუ გინდათ გაგამხნევებთ, გეტყვით, რომ თამაშის ბოლოს თითოეული თქვენგანი დასაჩუქრდება წიგნების თაროს ტრადიციული საჩუქრებით, მაგრამ გამარჯვება მნიშვნელოვანია, რათა გადახვიდეთ მერვედ ფინალში და გააგრძელოთ ბრძოლა მთავარი პრიზის მოსაპოვებლად, რომელიც გახლავთ საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. Ახლა მოდით მოვისმინოთ ჩვენი ექსპერტების აზრით, მათი გამოცდილებაც გავიზიაროთ და მერე დავიწყოთ თამაში. მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო დაპირისპირება გვაქვს წიგნების თაროს სასკოლო სეზონში, იმიტომ რომ ქუთაისის და თბილისის გუნდების ჯახია, რომელიც ყოველთვის რაღაცა საინტერესო საყურებელი თამაში გამოდის ხოლმე, ერთგვარი პრინციპული დაპირისპირება გახდა. რა შეეხება მონაწილე გუნდებს, ერთი მხრივ თბილისი ყავს, რომელიც არის დებიუტანტი გუნდი და შესაბამისად ძალიან საინტერესოა, რაც შემოგთავაზებენ ისინი დღეს, ხო მეორე მხრივ ყავს ქუთაისი, რომელმაც წინაზე ითამაშა და მე-16 ფინალშივე გამოვარდა წინა სეზონში. თუმცაღა მაინც ძალიან დასამახსოვრებელი თამაში შემოგთავაზა. არც როგორი მოლოდინები გაქვთ და რა რჩევები გექნებათ გუნდებისადმი? მე ამ შემთხვევაში ქუთაისისკენ ვიხრები ცოტა. მე ისედაც ქუთაისელი ვარ და ამის გამო სხვა პირადული არაფერი. Da, tanu, ce mi-a zrit, ha, martalia, erti tamașis, cam asta leva, magram, nu tan șederevit, erti zalien pe urira mea, ai tot picat vreo șeileva cu tais, amis, hadzek, sata upirate, se va condes. Nu ce heba, tvilisis, scolas, ce vas mi-am semnit, pirodric și rogorț, am bub holmem, tavari, ar arine ruilon, ar arima timeto, ca este sahelovani, da, amis, cam bub picat vreo șanse, virat, vreo, da, e knemat, și să mai sedem tavaria, codna gadait anon, tamașci, da, picat მოახერხებენ კიდეც. Ну, в любом случае, იმედს გამოვთქვამდა, რა იქნება ამას ნახოთ. კი, კი, მშვენი არჩევა, პრინციპში ეს იყო, რის თქმაც მეც მინდოდა და არ ვიცი, დავველოდ, გავიარო ძირითადი რაუნდები და უკვე ამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ბრუნდებით ექსპერტებისგან, ბრუნდებით და ის გადამჩენია, კითხოთ, დავიწყოთ თუ არა თამაში. დიახ. დავიწყოთ თამაში წიგნების თარო. Პირველი რაუნდი. პერსონაჟი. პერსონაჟი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, პირველად მე-19 საუკუნის 80-იან წლებში გამოჩნდა. ერთ ეპიზოდში მთავარი გმირი მასთან მიმართებაში კონკრეტულ ეთნოსს ახსენებს. რითაც მკითხველმა დაასკვნა, რომ გამოსაცნობი პერსონაჟი შოტლანდიელი უნდა ყოფილიყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის საკმაოდ მზრუნველიცაა, თუმცა მის სახლში უმრავლეს შემთხვევაში არეულობას უფევს ხოლმე. იგი ხშირად პირადად ხვდება იმ ხალხს, რომლებიც მთავარ გმირთან დახმარების სათხოვნელად მოდიან. ერთ-ერთი მოთხრობიდან გამომდინარე დაასკვნეს, რომ პერსონაჟის სახელი მართა უნდა ყოფილიყო. თუმცა ეს ბევრმა არ იცის, ან არც კი მიუქცევიათ ყურადღება, რადგან როგორც წესი მას მხოლოდ გვარით მოიხსენიებენ. ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის.
სამი არ დაჭერილა. ორი აჭერს ქუთაისი. ვოტსონი. ვინ? ვოტსონი. ვოტსონი. ეს არ არის პასუხი. ეს არ არის ნამდვილად. სწორი პასუხი. ერთი წამი აქვს თბილისს, არა და მაშინ დამატებითი მინიშნება თბილისის 123 საჯარო სკოლისთვის. დამატებით გეტყვით, რომ გამოსაცნობი გმირი ცნობილი დეტექტივების ავტორთან ფიგურირებს. მის გვარს ცნობილი გმირის შესახებ დაწერილი ნაწარმოებების უმრავლესობაში ამოიკითხავთ, რადგან სწორედ მისგან ქირაობს ბინას შერლოკ ჰოლმსი. მისის ჰადსონი. ეს არის მისის ჰადსონი, რა თქმა უნდა, მისის ჰადსონი. ძალიან ზრუნველი მასპინძელი, მიუხედავად იმისა, რომ დგმური ყავს შარიანი, ესე რა ვთქვათ არა. და მუდმივად მის ბინაში, რომელიც როგორც ვიცით, ზედა სართულზე მდებარეობს, რახარუხი და ბრახაბროხია, მოკლედ, მაგრამ მისი საცონი ამ ყველაფერს უძლებს. 1-0 ხდება ანგარიში წინ გადის თბილისი და პირველი რაუნდის გადავლახეთ. გავაგრძელოთ თამაში. მეორე რაუნდი. ციტატა. ნეტავ რამდენად რთული უნდა ყოფილიყო აღთქმის დაცვა. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ძველ მეგობარს გადაეყრებოდა. იმას, რომელიც დიდი ხანი იყო აღარ ენახა. ასეთ შემთხვევაში გამონაკლისის დაშვება უნდა შეიძლებოდეს. რა სიტყვი? არ ვიცი. ან სხვას რას უპასუხებდა? ეჭვმეპარება. ისინი ხომ ფანატიკოსები არიან. არ ამგონია გამონაკლისის დაშვების მომხრეები იყვნენ. არც მაშინ თუ 20 წლის წინ გადაკაგულ ძმას შეხვდებიან. გამარჯობის თქმის უფლებაც კი არ ექნებათ. მე რას მეკითხები, იმათ უნდა ვკითხო. იმათ როგორ უნდა ვკითხო, ლაპარაკის უფლება არ აქვთ. აბა რა ვიცი, მაშინ მათი ვებგვერდი შეამოწმე. ვებგვერდი. ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის. სამი, ორი, ერთი. ამოიწურა 30 წამი მეგობრებოდა ისევ ერთი ქულისთვის ვიბრძოლებთ დამატებით მინიშნებაში. ტრაგედია მოხდა. ერთსა და იმავეს იმეორებდნენ ექსპერტები. ეს ატაცების მსგავსი მოვლენა, თუმცა ატაცება არ უნდა იყოს. 14 ოქტომბერს გაუჩინარებულთა შორის ღმერთმა უწყის ვინაღარიყო. ეს ყველაფერი კმაროდა დასაბნევად, ხელების ასაწევად და აღიარებისთვის აზრზე არ ვარ რა ხდებაო. სამი, ორი. აჭერს 123. აღიარება ხარეს. არა, ეს არ არის სწორი პასუხი, ნამდვილად მეგობრებო. ერთი წამი ან შეუძლია ვერსიის დაფიქსირება ქუთაის, მაგრამ არ აქვს ასეთ ვერსია. სინამდვილეში ეს არის თანამედროვე რომანი, რომლის მიხედვითაც ძალიან პოპულარული სერიალიც არსებობს და ამ ნაწარმოებს ქვია ნარჩენები. ნარჩენები. კომპეროტას ავტორობით. არ მოგვიტანა ქულები მეორე რაუნდმა და შემდეგ რაუნდებში ვცადოთ ბედი. მესამე რაუნდი, მაყურებელი. შეკითხვის ავტორია სანდრო ბოჭორიძე. თქვენ უნდა გამოიცნოთ ნაწარმოები, რომელიც ავტორის მეოთხე რომანია და 20 საუკუნის 70-იან წლებში გამოიცა. ტექსტი ადამიანთა რთულ ცხოვრებაზე, გაუზიარებელი სიყვარულის განცდასა და იმ ტრაგედიაზე მოგვითხრობს, რასაც მეგობრის დაკარგვა ჰქვია. საინტერესოა, რომ რომანის დასაწერად ავტორს მთავრობის თანხმობა დასჭირდა და სამხედრო სასაზღვრო ნაწილში იმსახურა. მნიშვნელოვანია, რომ ტექსტში არსებული მძიმე თემების მიუხედავად, როგორებიცაა მეგობრის დაკარგვით გამოწვეული ტრაგიზმი და უპასუხო სიყვარულით გაჩენილი ტკივილი, სიუჟეტს თან გასდევს ავტორისათვის დამახასიათებელი ლაღი თხრობის სტილი. ეს ყოველივე კი ქმნის შთაბეჭდილებას, რომ ქართველი მწერალი თითქოს საკუთარი გმირების დრამატიზმით აღსავსე ბედის დამალვას ცდილობს. ვერსია არ ჩანს 30 წამი. Thank you.
სამი ორი ერთი 30 წამი ამოიწურა, რაც ნიშნავს იმას, რომ ვერ გამოვიცანით ეს შეკითხვა. სამწუხაროდ არ გქონდათ რაიმე ვერსიები ხელჩასაჭედი. Მეგობრის დაკარგვა, სასაზღვრო ნაწილში მსახურება, დრამატული ცხოვრება პერსონაჟების, ქართველი ავტორი. Სინამდვილეში საუბარი იყო ნოდარ დუმბაძის რომანზე „ნუ გეშინია დედა“. „ნუ გეშინია დედა“ არის ეს რომანი, რომელზეც მიანიშნებდა ყველა ფრაზა ამ შეკითხვაში, მაგრამ სამწუხაროდ ვერც ამ შეკითხვამ მოგვიტანა ქულები. ერთით ნულია კვლავაც და კვლავაც. ანგარიში სხვაობა უმცირესია, რაც ზრდის დაძაბულობას, მაგრამ უნდა ეცადოთ, რომ შემდეგ რაუნდებში მაქსიმალურად მოიპოვოთ ქულები, მეგობრები. მეოთხე რაუნდი, სხვადასხვა. ახლა თქვენ უნდა გამოიცნოთ ერთგვარი ქმედება, რომლის შესრულებაც ადამიანებს ფაქტობრივად ყოველდღიურ ცხოვრებაში უწევთ. როგორც წესი, ის ადამიანთა კონკრეტულ სურვილებს ან გარკვეულ მიზნებს ემსახურება. მაგალითად, მოგზაურები ამ დროს ძირითადად უმოკლეს მარშრუტს ანიჭებენ უპირატესობას. ამის გაკეთება მოქალაქეებს სახელმწიფოსთან დაკავშირებითაც უწევთ ხოლმე. ამ ტერმინის ხსენებისას ადამიანთა დიდ ნაწილს აუცილებლად გაახსენდება ცნობილი კინოფილმი და წითელი და ლურჯი აბი. ლიტერატურაში ის 1960-იანებში გამოცემული წიგნის სათაურში ფიგურირებს და მის პერსონაჟს მუდამ ძიმე გადაწყვეტილების მიღება უწევს. ახლა კი თქვენ გაძლევთ ამის გაკეთების საშუალებას. გნებავთ უპასუხეთ შეკითხვას, გნებავთ არა. ქუთაისი და არჩევანი. და არჩევანი გააკეთეთ და აჭირეთ. ეს ორი პასუხია, ეს ნამდვილად არის არჩევანი. სოფის არჩევანი არის ის ნაწარმოები, რომელზეც იყო საუბარი და არჩევანის გაკეთება ყოველდღიურად გვიწევს ადამიანებს. გამოიცნო ქუთაისმა ეს შეკითხვა და შედეგად ანგარიში ხდება 3-1 ორქულიანი უპირატესობით წინგადის ქუთაისის 30-ე საჯარო სკოლა. ამრიგად, მეგობრებო, 4 რაუნდი გავიარეთ, ვაგრძელებთ თამაშს და გადავიდეთ შემდეგ რაუნდზე. მეხუთე რაუნდი, ვიდეო შეკითხვა. ავტორი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში დაიბადა. მისი ბავშვობა საკმაოდ მძიმე იყო, რადგან ის ჯერ მამამ მიატოვა, ამამბიდან 1 წლის შემდეგ კი დედა გარდაეცვალა. დაობლებული მწერალი წარმატებულმა ვაჭარმა აღზარდა. მოგვიანებით არსებული გაჭირვების გამო იგი ამერიკის შეერთებული შტატების არმიაში ჩაირიცხა. აღსანიშნავია, რომ სამხედრო სამსახურისას მწერალი სხვაგვარს იყენებდა. დღეს გამოსაცნობ ავტორს მრავალი ჟანრის ფუძემდებლად მიიჩნევენ. მისი ერთ-ერთი ცნობილი ნაწარმოები 1841 წელს გამოიცა და ხშირად პირველ თანამედროვე დეტექტიურ მოთხრობადაც მიიჩნევენ. ბოლოს გეტყვით იმასაც, რომ აღნიშნულ ტექსტში მკვლელი არა ადამიანი, არამედ აჭერს ქუთაისი ედგარ ალან პო. ეს არის ედგარ ალან პო, ნამდვილად, რომელსაც ხშირად ფანტასტიკის, დეტექტივის, საშინელებათა ჟანრის ერთ-ერთ ფუძემდებლადაც მიიჩნევენ ხოლმე. და რომელ ტექსტზე იყო საუბარი, მიხვდით? არ მახსოვს, მაიმონი იყო კლეოპა მორკის ქუჩას. აბსოლუტურად სწორია, ეს ედგარ ალან პოზე იყო ერთ სიტყვით საუბარი. ხო არ ქონდათ ვერსია? კი, მაგრამ რაღაცა ბოლომდე არ დაუჯერეთ, როგორც ჩანს ამ ვერსიას. კეთილი, ანგარიში ხდება 6-1, მაგრამ წინ გვაქვს 4 ძირითადი რაუნდი იმისთვის, რომ დამატებითი ქულები მოიპოვოთ, ამიტომ ყურადღებით იყავით. მე-6 რაუნდი, ასოციაცია. დაკარგვა, შეხვედრა, სიყვარული, შეჯახება, გასაჭირი, თხოვნა, დახატვა, ნარცისი. აჭერს ქუთაისი ისევ. დორიან გრეის პორტრეტი. დორიან გრეის პორტრეტი. აი, დახატვასთან დაკავშირებით კარგად ერგება, სხვა მინიშნებებსაც ერგება. ხო, ნარცისია პერსონაჟი. საინტერესო შემთხვევა, მაგრამ არ არის ეს სწორი პასუხი, მეგობრებო. არა, არ არის საუბარი დორიან გრეის პორტრეტზე. ვაგრძელებ შეკითხვას 123-ისთვის, ყურადღებით. მეფე, ვულკანი,
წმენდა მფრინავი შობლიური პლანეტა მელა ვარდი ეს არის პატარა პრინცი ნამდვილად ეს არის ეგზიუპერის ძალიან ცნობილი ნაწარმოები რომელშიც ხდება სწორედ ამ გმირს პატარა პრინც და მარა ერთი ადამიანისთვის აყვარელი წიგნია თქვენთვისაც ხომ არა კი შენიერია მაშინ და სამი ქულაც მოგიტანოთ ანგარიში ხდება 6-4 მეგობრებო ორ ქულამდე მცირდება სხვაობა და დაძაბულობაც უფრო მეტია მაგრამ ეცადეთ რომ ყურადღებით ითამაშოთ მაინც მეშვიდე რაუნდი ავტორი ავტორი რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ თანამედროვეობის ერთ-ერთ გამორჩეულ მწერლად შეგვიძლია მივიჩნიოთ ის გასული საუკუნის 60-იან წლებში დაიბადა საინტერესოა რომ მისი წინაპრები ბელგიიდან ემიგრირებულები იყვნენ მწერალმა კითხვა 4 წლის ასაკიდან დაიწყო და შემდგომში თავად იხსენებდა მე კითხვა მიყვარდა კითხვა სიამოვნებას მანიჭებდა თავად ავტორს თუ დავესესხებით მასსა და მის სამწერლო სტილზე ყველაზე დიდი გავლენა როჯერ ზელაზნი მიქონია მისი პირველი რომანი სხვა ცნობილ ავტორთან კოლაბორაციის ნაკოფი იყო მისი პირველი სოლო რომანი კი 90-იანების ბოლოს გამოიცა ის ეგრეთ წოდებული ბნელი ფენტეზი ჟანრს განეკუთვნება სტივენ კინგი ცოტა დროში არის მან პრობლემა იმიტომ რომ 70-იანებში უკვე გამოიცემოდა სტივენ კინგი ეს არ არის სწორი პასუხი პასუხი სამწუხაროდ თბილისისთვის დავასრულებ შეკითხვის ძირითად პირობას. ის ეგრეთ წოდებული ბნელი ფენტეზი ჟანრს განეკუთვნება და ლონდონის ორ ცხოვრებაზე გვიამბობს. ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის. სამი 2 1 ამოიწურა 30 წამი და მე მივხვდი თქვენი ტაქტიკიდან რომ ელოდებით ისე დამატებით მინიშნებას. კეთილი დავსვათ. დამატებით გეტყვით რომ გამოსაცნობი ავტორი 1960 წელს ინგლისში დაიბადა. მის ოჯახს პოლონურ ებრაული წარმოშობა აქვს. მას უამრავი ცნობილი ნაწარმოები აქვს დაწერილი. ერთ მათგანში სხვადასხვა მითოლოგიური პერსონაჟი თანამედროვე სამყაროში იყრის თავს. ძირითად მინიშნებაში ნახსენებ ტექსტში კი ქვედა ლონდონს და იქაურ მაცხოვრებლებს ვეცნობით. 3 2 1 არავინ გაგახსენდა თანამედროვე ინგლისელი მწერალი ასეთი ფენტეზის ფანტასტიკას რომ წერდეს აქტიურად? როულინგი. ვინ? როულინგი. არა. სინამდვილეში საუბარი იყო ნილ გეიმანზე, მეგობრებო, ეს არის ნილ გეიმანი. არსადროს იყო ეს ნაწარმოები, რომელშიც ორნაირ ლონდონს ხვდებით. არ მოგვიტანა ქულები ამ შეკითხვამ, შედეგად ანგარიში არ შეცვლილა 6-4-ა კლავაც და კლავაც ქუთაისის სასარგებლოდ და ორი რაუნდი გრჩება. მერვე რაუნდი ეკრანიზაცია. ვერსია არ ჩანს 30 წამი ფიქრისთვის.
Sami, Ori, Acers, Bolot, Ams, Kutaisi. Persis, Tanese, Ostana, Shauli, Tasascel. Tana, Shauli, Tasascel, Persis. Satma, Araris, Samsu Harot. Story Pasuhi, Araris, Story Pasuhi, Shauzli, Pilisat, Gajgareba, Sakutari, Versis. Araris, aseti versia. Sinam duleși, sorad mihtitrom, garemo, rusuli, odatana, gata, clasicul, literatura, stam, condasac, memagram. Esiho Evgeni Onegini. Evgeni Onegini, Pushkinis. Radski de vertical aragmocita culebis montani. Dasanania, exitotri angarișit, arșet slila. Magram, erti, ziritadi raundi, jerki de ucceba. Mețhre raundi, nazar moebe. Când unda gamoițnot nazarmoebi, romelic gasuli sau conis otchmocianț lepsi gamoița da popularuba maleve moipova. Შეიძლება ითქვას, რომ ტექსტის გარკვეული ნაწილი მწერლის ადრეული მოთხრობის ერთგვარი გადამუშავებაა. Რომანი აერთიანებს ისეთ თემებს, როგორებიცაა სიყვარული და დანაკარგი. Წიგნის სათაური სიმბოლურ დატვირთვას ატარებს და ტექსტში ხშირად გვხვდება. Ეს სულაც არაა გასაკვირი, რადგან მწერალი მუსიკის მიმართ განსაკუთრებული სიყვარულით გამოირჩევა. Და ეს წიგნის პროტაგონისტთანაც იგრძნობა. Ნაწარმოების მოქმედება მეოცე საუკუნის 60-იან წლებში ერთ-ერთი ქვეყნის დედაქალაქში იწყება. Მთავარი გმირი სტუდენტობის წლებს იხსენებს და მკითხველს ორ რადიკალურად განსხვავებულ ქალთან თავის ურთიერთობებს უზიარებს. 30 წამი გაქვთ ფიქრისთვის. Sami, Ori, Erti, amoițura 30 წამი და დამატებითი მინიშნება ამჯერად ორივე გუნდისთვის. Დამატებით გეტყვით, რომ ნაწარმოები 1987 წელს გამოიცა და ცნობილ იაპონელ მწერალს ეკუთვნის. Აღსანიშნავია, რომ წიგნის სათაური ბიტლზის ცნობილი კომპოზიციის სახელს. Ნორვეგიული ტყე. Ეს არის ნორვეგიული ტყე, ნამდვილად ნორვეგიული ტყე. ბიტლზიდან გაგახსენდათ, ხო? Ტიბატონო და ავტორი გახსოვთ? Haruki Murakami-ის რომანზე იყო საუბარი. Ქუთაისმა გამოიცნო და შედეგად კიდევ ერთი ქულა დაიმატა. Ანგარიში ხდება 7-4 სამქულამდე იზრდება სხვაობა გუნდებს შორის და პირველი ეტაპი ამგვარად ამოწურულია. 7-4. Მოდით ახლა მოვისმინოთ ჩვენი ექსპერტების მოსაზრებები მიმდინარე თამაშთან დაკავშირებით და მეორე დავიწყოთ ქართული ეტაპი. Გავიარეთ მეგობრებო, ძირითადი რაუნდები და ძალიან ისეთი ფრთხილი თამაში მიდის, მოდი ვაღიაროთ. Თუმცა მაინც ძალიან დაძაბული და კარგად საყურებელია ეს ყველაფერი. მცირე სხვაობა აქვს ქუთაისს, რადგანაც აი ონისემაც ილაპარაკა, რომ მაინც აი ეს ერთთამაშიანი გამოცდილება ფაქტია, რომ რაღაცა ხელს აძლევს. Თუმცა აი იქ გაფილტრის ამბები უფრო მგონია, რომ რაღაცებს ერთქულიანამდე აცალეს მაგალითად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ნებისმიერ ვარიანტში, როცა ორი ესეთი გუნდი თამაშობს, თითქმის გამოუცდელი. Real, ძალიან ლოგიკურიც არის, რომ ესეთი რაღაცა ფრთხილი თამაში მიდის და არა დინამიური. Არც როგორ შეაფასებთ გამონ რაუნდებს? Ხო, ეგ დიდი არაფერი შეცდომა არ არის, ამის გამო არ უნდა დაიტრგუნონ პირიქით მოთამაში, იმიტომ რომ ძალიან ბუნებრივი პროცესია. იდეაში არც ერთი არაა კარგად გამოცდილი გუნდი, რომ დიდი რამე უმყარებდეს ზურგიდან მათ თამაშს. Ამიტომ ურჩევ, რა თქმა უნდა, რომ არ ინერვიულონ. Სამი ქულა არ არის არც დიდი უპირატესობა და არც პატარა, როდესაც ასეთი ფრთხილი თამაში მიმდინარეობს, მაგრამ წინ ძალიან ბევრი ქულა ასაღები და ორივე გუნდს ურჩევ, რომ მობილიზდნენ და ითამაშონ მეტად თავისუფლად და ეს დაეხმარება ცხადია ქულების მოტანაში, ჩემი აზრით. Კი ბატონო, კი ბატონო, დღეს მოკლედ გადასარევ რჩევებს გასცემთ, მეგობრებო. არ ვიცი, დაველოდოთ, გავიაროთ უკვე აი მე მაინტერესებს, ვინაიდან და რადგანაც აქედან ერთ-ერთ გუნდს მაინც გასაგრძელებელი აქვს და შემდეგ თამაშებიც სათამაშო აქვს. Ძალიან მაინტერესებს ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში, ანუ უფრო ზოგად რაუნდებში, ქართულ ეტაპში და ზოგად რაუნდებში ინდივიდუალურ თამაში როგორ გამოიჩენენ თავს. დაველოდოთ, გავიაროთ და უკვე ამის შემდეგ დაგიბრუნდებით ჩვენ. Ბრუნდებით ჩვენი ექსპერტებისგან, გაგვიზიარეს თავისი შტაბეჭდილებები მიმდინარე თამაშზე და ახლა იზღად აღვჩენია, რომ ქართულ ეტაპზე ვითამაშოთ. ყურადღებით, პირველი ქართული რაუნდი. ისტორია.
გამოიცანით პიროვნება, რომელიც მე-12-მე-12 საუკუნეებში მოღვაწეობდა. იგი იყო ქართველი ფილოსოფოსი, ნეოპლატონიკოსი. Მის შესახებ ბიოგრაფიული ცნობები ფაქტობრივად არ გვაქვს. მხოლოდ მე-18 საუკუნის მწიგნობრები გვაუწყებენ, რომ ის სამცხიდან იყო და დიდგვაროვნული წარმომავლობა ჰქონდა. აბა? ვინ? შოთა რუსთაველი. შოთა რუსთაველი. ნეოპლატონი. მე-11 მე-12. კი. ადრე ხო არ არის? თამამების დროს იყო. ეს არ არის ძველი პასუხი სამწუხაროდ, არა. ეს არ არის ძველი პასუხი, მეგობრებო. ვაგრძელებ შეკითხვას თბილისისთვის. სამცხიდან იყო და დიდგვაროვნული წარმომავლობა ჰქონდა. იოანე ბატონიშვილის ცნობით კი ის გურიიდან უნდა ყოფილიყო. იგი აქტიურად მონაწილეობდა მოძრაობაში, რომელსაც იტალოსი მეთაურობდა. ბოლოს გეტყვით, რომ ეს ადამიანი ბულგარეთში ქართულ მართლმადიდებლურ მონასტერში მოღვაწეობდა და ამ პერიოდში ქართული და ბიზანტიური მწერლობა ერთმანეთს ძალიან დაუახლოვა. 3 2 1 არ გაგახსენდათ ასეთი არავინ, ხო? სინამდვილეში ეს ადამიანი არის იოანე პეტრიცი. ძალიან დიდი ქართველი განმანათლებელი იოანე პეტრიცი. გადავიდეთ შემდეგ რაუნდზე. მეორე ქართული რაუნდი, გეოგრაფია. გამოიცანით ადგილი, რომელიც სხვადასხვა წყაროების მიხედვით ჯერ კიდევ ბრინჯაოს ხანაში დაარსდა. მისი სახელის შესახებ არსებობს ერთი თეორია, რომლის თანახმადაც ის ტყიან გაუვალ ადგილს ნიშნავს. ამ ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული კოლხური ბრინჯაოს უამრავი ნიმუში აღმოჩენილი. საინტერესოა, რომ მას შემდეგ, რაც ერიხ ანდერემ ადგილობრივად არსებული მაგნეტიტის სამკურნალო თვისებებზე შეიტყო, საბჭოთა ხელისუფლებამ ეს ადგილი კეთილად მოაწყო და დაბის სტატუსიც მალევე მიანიჭა. ბოლოს კი გეტყვით, რომ ეს ზღვისპირა კურორტი მდინარეებს სეფასა და სუფსას შორისაა მოქცეული. ურეკი. ურეკი. ზღვისპირა კურორტი. მაგნიტური ქვიშა. მაგნიტური ქვიშა ნამდვილად არის ურეკში და ურეკიც ნამდვილად არის სწორი პასუხი ამ შეკითხვაზე. ეს არის ურეკი, გურიაში მდებარე ცნობილი ზღვისპირა კურორტი, რომელსაც ორი ქულა მოაქვს კიდევ ქუთაისისთვის და ანგარიში ხდება 9-4. 9-4 ხდება ანგარიში 5-ქულიანი სხვაობაც მივიღეთ. კიდევ ერთი რაუნდი გვაქვს სათამაშო ქართულ ეტაპზე. მესამე ქართული რაუნდი, კულტურა. გამოიცანით ის, რისი გაკეთების ტრადიციაც საქართველოს კონკრეტული რეგიონისთვის იყო დამახასიათებელი. საინტერესოა, რომ ერთ-ერთ ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმში დაცულია მე-16 საუკუნის დროინდელი თასი, რომელსაც მის დასამზადებლად იყენებდნენ. ისტორიულად საქართველოს ერთი მხარე კონკრეტული საკვები პროდუქტის დეფიციტს განიცდიდა და ადგილობრივებს შორს წასვლა უწევდათ. შესაბამისად დაიწყეს აღნიშნულ პროდუქტში სანელებლების გარევა მისი რაოდენობის გასაზრდელად. აბა თბილისი. სვანური მარილი. სვანური მარილი. გაურიეს მარილში სანელებლები. გაურიეს სანელებლები. დეფიციტი იყო მარილის. დეფიციტი იყო და შორს მიდიოდნენ მოსაპოვებლად. ეს აბსოლუტურად სწორი პასუხია. ეს ნამდვილად არის სვანური მარილი. საკმაზი, რომელსაც დღესაც ძალიან დიდი პოპულარობა აქვს, არა, და ძალიან გემრიელიც არის, აქვე შეგვიძლია აღნიშნოთ. ორი ქულა ემატება 113-ს ანგარიში ხდება 9-6, ისევ 3 ქულამდე დადის სხვაობა. ამგვარად უკვე ქართული ეტაპი გავლილია, მაგრამ ზოგადი რაუნდები გვაქვს წინ და გთხოვთ ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დატოვოთ მაგიდებთან. სოფიო, ლიკა, პირველი ზოგადი რაუნდი, ხელოვნება. ხელოვანი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, მე-20 საუკუნის 70-იან წლებში კალიფორნიაში დაიბადა. დრამის კლასებზე სიარული მან დედის ძალისხმევის შემდეგ დაიწყო. ფილმში პირველად 80-იან წლებში გამოჩნდა. აღსანიშნავია, რომ აქედან მოყოლებული იგი ხშირად ასრულებდა ასაკით უფრო პატარა პერსონაჟების როლებს. ძალიან ცნობილია მისი მეგობრობა ლეონარდო დიკაპრიოსთანაც. ლიკა? ტობი მაგუაიერი შეიძლება იყოს. ტობი მაგუაიერი. მეგობრობს დიკაპრიოსთან. ძალიან ფილმში ერთადაც ხوار გახსენდება.
არა. ორივე რო თამაშობთ ეს. არა, ხო. იქაც მეგობრებს. აი დიდგეთ სპიში არიან ერთად მაგალითად. ნიქერვეის თამაშობს ტობი. ეს ორი პასუხია, ეს ამბულად არის ტობი მაგუაერი. ცნობილი მსახიობი, უფრო ცნობილი ალბათ ადამიანიობობას შესრულებით, მაგრამ სხვა ფილმებშიც არაერთგან უთამაშია. ორი ქულა ქუთაის და მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს ველი. საბა, მარია, მეორე ზოგადი რაუნდი, მეცნიერება. გამოიცანით ერთგვარი ფიზიკური სიდიდე, რომელიც მეცნიერების მრავალ სფეროშია მნიშვნელოვანი. ადრე ფიქრობდნენ, რომ ამას არ ჰქონდა ზღვარი. თუმცა დრო და დრო ამ ტალღური ბუნების ნაწილაკების მოძრაობის მონაცემები უფრო და უფრო ზუსტი გახდა. ამის შესახებ პირველად აზრი გამოთქვა არისტოტელემ, რომელსაც ამასთან დაკავშირებით უთანხმოებაც ჰქონდა. ამას გალილეო გალილეიც აკვირდებოდა და ექსპერიმენტებსაც ატარებდა. იგი რეალურად მუდმივი სიდიდეა და შეიძლება იყოს ძალა. ძალა როგორც ასეთი? ეს არ არის სწორი პასუხი, მარია. ეს არ არის სწორი პასუხი. საბასთვის დავასრულებ შეკითხვას. და აინშტაინის მიხედვით დროსა და სივრცეში არ იცვლება. ისმენ? თავისუფალი ვარდნის აჩქარება. თავისუფალი ვარდნის აჩქარებაც არ არის სწორი პასუხი სამწუხაროდ. საბა. სიჩქარეა გარკვეულწილად, მაგრამ რომელი სიჩქარე? სწორი პასუხი არის სინათლის სიჩქარე, მეგობრებო, სინათლის სიჩქარე. ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში გამოთქვამდნენ მოსაზრებებს, ბუნებრივი ეხა ზუსტად ვერ ჩამოაყალიბებდნენ მაშინ, მაგრამ ესეთი ვერსიები იყო და მეორე უკვე დამტკიცდა, ხო? უხმეთ სპორტის რაუნდზე მოთამაშეებს. მარია, ნინო, მესამე ზოგადი რაუნდი, სპორტი. სპორტსმენი, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, ერთ-ერთ დისციპლინაში ძალიან გამორჩეული სახეა. ის ავტოსპორტით მცირე ასაკიდანვე დაკავდა და 7 წლისამ კარტინგებით პირველი რბოლა მოიგო. მისმა ეტაპობრივმა განვითარებამ ფორმულა 1-ს მიაღწია და 1999 წელს ტესტირებაში მონაწილეობდა. 2002 წლიდან ის რენოს შეუერთდა. ყველაზე დიდ წარმატებას გამოსაცნობმა პიროვნებამ სწორედ ფრანგულ გუნდთან ერთად მიაღწია. რადგან 2005 და 2006 წლებში ფორმულა 1-ის ჩემპიონობა მოიპოვა. ცდელობების მიუხედავად მსგავსი ვერც მაკლარენში და ვერც ფერარიში ასპარეზობისას გაიმეორა. 3 2 1 ეს ავტომრბოლელი გახლავთ ფერნანდო ალონსო. ფერნანდო ალონსო. ბლიცის მოთამაშეებს დაუთმოთ ადგილები. სანამ ბლიც ვითამაშებდეთ, მეგობრებო, მოდით ჩვენს ექსპერტებს კიდევ ერთხელ მივმართოთ, რათა გაგვიზიარონ თავისი მოსაზრებები. გავიარეთ, მეგობრებო, ჩვენი გადაცემის მეორე ეტაპიც და ქუთაისმა ამჯერად უკვე გაზარდა, რაღაცა შესამჩნევი გახდა ეს ხვაობა ბლიცის წინ, მით უმეტეს, როცა ისინი ეთამაშებიან დებიუტანტ გუნდს და თბილისის სკოლის ბლიცერს საერთოდ არა აქვს ნათამაშები და არ აქვს მიღებული ეს გამოცდილება. როგორ შეაფასებდი მთლიანად თამაშს და რა მოლოდინები გაქვს? შეიძლება თუ არა რამე შეიცვალოს ან მომავალ თამაში გამარჯვებულ გუნდს რა სურვებთ? ხო, შეცვლა ცოტა ისეთი ამბავია, როცა დებიუტანტი ბლიცერი ეთამაშება და ხუთი ქულა აქვს ასაღები, ცოტა მძიმე ამბავია, თუმცა გვინახავს არაერთი დიდებული ბლიცი, პირველად რა თამაშობდნენ ისეთებიც და უფრო მეტი ქულაც დაკაჩულოთ აროს ისტორიაში. თუმცა მე ვფიქრობ, ამჟამად ქუთაისმა წესით ხელიდან არ უნდა გაუშვას გამარჯობა, ამიტომ რჩევებს გავცემ უფრო თბილისის სკოლისთვის, რომ შემდეგი სეზონისთვის, ანუ ყურები არ უნდა ჩამოყარონ, რასაკვირველია. ვფიქრობ, რომ ამ თამაშში მეტოკეც არაძლევდა იმდენად საშუალებას, თვითონაც ფრთხილად თამაშობდნენ, მეტოკეც ფრთხილად თამაშობდა და ისეთ შემთხვევაში, როცა მეტოკე არ რისკავს, შენც ვერ გარისკავ, იმიტომ რომ მე შეიძლება დიდ სხვაობაში გადაიზარდოს. ამიტომ პირველ რიგში ცოდნა უნდა აკრიფონ მაქსიმალურად ამ პერიოდში და შემდეგ ნერვულობასაც როგორმე უნდა მიხედონ. ეს, ასე ვთქვათ, თამაში შეიძლება გაკვეთილადაც გამოიყენონ შემდეგ უკვე ტაქტიკის, ასე ვთქვათ, დაგეგმვისთვის. და ბლიც რაც შეეხება, ნუ უკვე ვისაუბრებ ბლიცზე და რა ვიცი, ნახავთ ალბათ.
ხო, იდეაში ერთადერთი რაც არის ის, რომ აი ვინაიდან რადგანაც გამოუცდელი ბლიცერი არის, ვურჩევდი რომ უბრალოდ მაქსიმალური კონცენტრაცია, ანუ აღარ უნდა იფიქრო წინა თამაშზე, ანუ რა შეცდომები დაუშვი, რაღაცა რა კითხვები ჩაყარე, იმიტომ რომ ეს ძალიან ბუნებრივი მომენტია, რა თვით გვემა მოთამაშის. ეს ყველაფერი გვერდზე უნდა გადაიდოს, ასევე გვერდზე უნდა გადაიდოს რაღაცა ნერვიულობის ფაქტორი, რამდენადაც ეს შესაძლებელია და ყოველი კითხვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, აი ეს დაყოვნება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არა, თუ არის ეგრევე უნდა გაატარო, მოკლედ ეს ალბათ ორჯერ ორი არის ტელემაყურებლებისთვის, თუმცა აღარ როცა პულთან გახარ, მაინც აი ყველაფერს შეხსენება ჭირდება ხოლმე. ხო, არ ვიცი, მოკლედ ნახოთ როგორი თამაშებენ მოთამაშეები და ამის შემდეგ თქვენ ალბათ უკეთ გასჭირთ. რუნდებით ექსპერტებისგან მარიამ, ლიკამ, ანგარიშია 11-6. წინ არის ქუთაისი, ამიტომ ლიკა პირველ შენთან უნდა ვითამაშო. მზად ხარ? კი. დავიწყოთ ბლიცი ლიკასთან. დავიწყოთ. სადავრი ავტორია პოლოსტერი? ამერიკელი. სწორია, რომელ საუკუნეში დაიწერა მე რობოტი? მეოცე. სწორია, ვის პიესა თოჯინების სახლი? იბსენი. სწორია, ნინო ხარატაშვილის ჩემი საყვარელი? ორეული. სწორია, ანესერთან მინდა ატყვევა ყინულის დედოფალმა? კაი. სწორია, როგორი სახლია ფამუქის წიგნის სათაურში? სწორია, რომელი წელის პერსონაჟია ეჟენ რასტინიაკი? ბალზაკი. სწორია, ვეფხის ყავსანში მინიჭდა წყლის პირას ტირალი? სწორია, დოსტოევსკის რომელი გმირი ბრუნდება შვეიცარიიდან? მიშკინი. სწორია, ტოლკინთა რომელია ბეჭდის საძმოს ჯუჯა წევრი? გიმლი. სწორია, რა ქვია მარტინ დენის საყვარელ ქალს? როთი. სწორია, რა ქვია ჰაკიაძვა ზუძუმტეს? ამხა. სწორია, რა გვარია მიჩელის პერსონაჟი რეტი? ბეჩელი. ბატლერი ვინ დაწერა დაკარგული სამოთხე? ბილტონი. სწორია, რა ქვია მაუგლის მეგობარ ავაზას? შერხანი. ბაგირა, რომელ ნაწარმოებში ხვდები თეიმურას და მარგოს? ჩაფოცხეზნემი. სწორია, შექსპირთან რამდენი დაყავს გონერილიას? ორი. სწორია, სადურ მითოლოგიაში ხვდები ლოკის? სანაურ. სწორია, რომელი გარეული ცხოველი ყავს პეპის? ნილს მაიმუნი. სწორია, რომელი ნაწარმოების გმირია დარისპან ქარსიძე? დასფეს გასაჭერი. სწორია, თომას მაინის დოქტორი? ფრანკშტაინი. ფაუსტოსი რამდენი მეგობარია რემარკის წიგნის სათაურში? სწორია, დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ლიკამ დააგროვა 19 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები ლიკას. მე ვინაცვლება ახლა მარიამთან. მზად ხარ მარიამ? კი. დავიწყოთ ბლიცი მარიამთან. დავიწყოთ. სადავრი ავტორია ჯულიან ბარნსი? ამერიკელი. ინგლისელი, რომელ საუკუნეში დაიწერა დასაბამი? მეოცე. სწორია, ვის პიესაა ფრეკენჟული? შემდეგი. სტრინბერგის, ნაირა გელაშვილის დედის? ძე. ოთახი ანდერსენთან ვინეძებდა კაის? გერდა. სწორია, რისი მუზეუმია ფამუქის წიგნის სათაურში? ბანკოვების. სწორია, რომელი წელის პერსონაჟია ინსპექტორი ჟავერი? ჰიუგო. სწორია, ვეფხის ყავსანში რომელი პერსონაჟი წერს ანდერც? ავთანდილი. სწორია, დოსტოევსკის რომელი გმირი კლავს მევახშეს? რასკოლნიკოვი. სწორია, ტოლკინთა რომელია ბეჭდის საძმოს ელფი წევრი? შემდეგი. ლეგოლასი, რა ქვია ჯეი გეტსბის საყვარელ ქალს? დეიზი. სწორია, რა ქვია საფარბეგის ზუზუმტეს? შემდეგი. ბათო, რა გვარია მიჩელის პერსონაჟის კარლეტი? ოჰარა. სწორია, ვინ დაწერა დეკამერონი? შემდეგი. ბოკაჩომ, რა ქვია მაუგლის მეგობარ დავს? ბალუ. სწორია, რომელ ნაწარმოებში ხვდებით ლუარსაბსა და დარეჯანს? კაცი ადამიანი. სწორია, შექსპირთან რამდენი დაყავს რეგანას? ორი. სწორია, სადურ მითოლოგიაში ხვდებით ჰერმეს? ბერძნული. სწორია, რომელი შინაური ცხოველი ყავს პეპის? ცხენი. სწორია, რომელი ნაწარმოების გმირია ოტია ქამუშაძე? ქამუშაძის გაჭიროება. სწორია, ბორის პასტერნაკის ექიმი? ჟივაგო. სწორია, როგორი თაღია რემარკის წიგნის სათავეში? სწორია, როგორი კანდელ ნობელენტი ელისი? შემდეგი. მანრო, ვინ დაწერა გველის პერანგი? რობაკიძე. სწორია, სადარი ავტორია ლაურა ესკიველი? ამერიკელი. მექსიკელი. დრო ამოიწურა. შენიერი ბლიცი შემოგთავაზა მარიამაც და 17 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები მარიამს. და დაუბრუნდით მოთამაშეების სათამაშო ადგილებს, რომ გამოაცხადოთ ანგარიში. საინტერესო თამაში გამოვიდა. საბოლოოდ კი ანგარიშით 30-33, მერვედ ფინალში გადადის ქუთაისის 21-ე საჯარო სკოლა. გილოცავთ მეგობრებო, გილოცავთ. ეს 30 ქულა სპეციალურად მოიპოვეთ, ხო, რომ ქუთაისის სკოლის პროდიტ რო დაემთხვეს. სკოლის რიცხვი რო გაგემართლებინათ. გილოცავთ ერთი სიტყვით, მერვედ ფინალში ხართ, პირველი ეტაპი გადალახულია და აგძელებთ ბრძოლას, რაც მთავარია და მინდა რომ წარმატებები გისურვოთ მომდენო ეტაპზე. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ ქუთაისს. და გთხოვთ მხურვალე აპლოდისმენტებით დავაჯილდოთ თბილისის 123-ე საჯარო სკოლა. დებიუტი აქვს წიგნების თაროში, დებიუტი კი არა, პირველივე შესაძლებლობისთანავე მართლაც წიგნების თაროში ამოყვეს თავი, ითამაშეს თამაში ძალიან ღირსეულად და ეს მარცხია, მაგრამ ნამდვილად ღირსეული მარცხია, მეგობრებო, და იმედი მაქვს, რომ წიგნების თაროში კიდევ ერთხელ გიხილავთ და მინდა რომ საომავლო წარმატებები გისურვოთ. აპლოდისმენტები თბილისის 123-ს.
მე სხარა დამრჩენია გარდა იმისა რომ დაგემშვიდობოთ ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით ციგნების თაროში თქვენ უნდა უყუროთ ჩვენს შოუს და უნდა უგულ შემატკივროთ გუნდებს საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტში ნახვამდის. Thank you.